გიო, რა გააკეთე? ინკოგნიტოში. და რა მისცა ინკოგნიტო, აი. ყველაზე დასამახსოვრებელი მომენტები რაც იყო, ხო? და მაგ მიკროფონს დაკითხვა რა ის. ძალიან აჩუქებული მაქვს გული, იმიტომ რომ 18 წლის წინ სწორედ მეც ესეთ ერთ-ერთ პირველი ღონისძიება იყო ჩვენი მაშინ. ვიდექი აქ და მიყავდა საღამო, არ ვიცი, ყველაფერს ვაკეთებდით. თუ კი რამეს ვაკეთებ დღეს და თუ კი ვეძებ ჩემ თავს, რა საკვირველია დღემდე ვეძებ ჩემ თავს, ვინ ვარ, რა მინდა ვაკეთო, ყველაფერი დაიწყო ინკოგნიტოდან, იმიტომ რომ აი იქ ვისწავლე სიტყვა, რა ძალა აქვს სიტყვას, მერე როგორ უნდა თქვა ეს სიტყვა, რა ენერგია უნდა მოაყოლო ამ სიტყვას, მერე როგორ უნდა იყო შემოქმედი, როგორ უნდა ეცადო რომ გაიგე შემოქმედი და იცოდე ამ ყველაფრის შრომის ფასი, რომ ეს ყველაფერი შრომის გარეშე არ მოდის. ეს ყველაფერი, დიახ, მე ინკოგნიტომ მომცა და მადლობა იმ წლებს, არ ვიცი, შემთხვევით მოხდა სკოლაში შემოვიდა მაჩო და მითხრა რომ მოდიო ჩემთანო. ახლაც ნერვიულობ რომ მახსენდება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ვიჯექი და ცრემლები მომდიოდა. არ ვიცი რატომღაც ესე მოხდა რომ მანანა აგრძელებს და ინკოგნიტო და ძალიან დიდხანს იქნება ასპარეზზე და ძალიან ბევრ ნიჭიერ ადამიანს გაზრდის. მე პირველად ვარ ამ საღამოზე და ამ მაყურებლის ამპლუაში და არ ვიცი. გესმის იმ გამომსვლელი ბავშვების, რომელიც მესმის და არ ვიცი, სენტიმენტალური ვარ. დიდი მადლობა თქვენ ჩემთვის და ჩემს შრომებისთვის. გამარჯობა. ძალიან.